შესანიშნავი ბუნება, შესანიშნავი ადგილები, ჭერათხევი ქვია აი ამ ადგილს. რაც ვინც გომიდან საჩხერის გზაზე ხართ, ერთხელ მაინც გავლილი, შემჩნეული გექნებათ ეს ეგრეთ წოდებული რუსული სიტყვა, უნდა ვიხმარო პერევალი, ასე უფრო მიჩოულია ხალხი და ეს არის ჭერათხევზე ეს პატარა მდინარეა. მდინარე, რომელიც ძალიან არ მინდა რომ თქვა, მაგრამ მე ხო ქართულისას სიავეს ვამბობ. მდინარე, რომელიც ნაგვითაა სავსე და რასაც ჭამთ ჭერათხევზე სიამოვნებას ვინც იღებთ, ვი ჩაყრით ამ მდინარეში, გაუფრთხილდით ამ ბუნებას. მერე ბევრი თქვენთაგანი ხო ამ ბუნების გადაწვის შემთხვევაში მისთვის იბრძვით ხოლმე, არა? ეზღა დაგვრჩა ქართველებს და ამასაც ნუ მოვსპობთ. მდინარეში ნაგვის ჩაყრა ამ ტყეზე ცეცხლის მოკიდების ტოლფასი, ეს დაიმახსოვრეთ. რა თქმა უნდა, აი ამ სიბინძურეს, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, ჩვენ გავწმენდთ, გავასუფთავებთ, ხო ვეცდებით ოდნა მაინც შევამსუბუქოთ აი ამაზი მდინარის ხვედრი, რომელიც მას წილად ერგუნა, მაგრამ რამდენჯერ უნდა გავწმინდოთ და რამდენჯერ უნდა დავასუფთავოთ. ამას ჯობია რომ ახლა სამუდამოდ ვისწავლოთ, რომ არ დავანაგვიანოთ. გაწმენდა პრობლემა არა, აი ეს რა მივდგები და გავწმინდოთ.